თბილისი რუსთავის 17 კილომეტრიანი საავტომობილო გზის მშენებლობის პირველი ეტაპი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე დასრულდება. ეს პირობა პრეზიდენტმა დადო მიხელ სააკაშვილი რუსთავში იმყოფებოდა. მშენებლობის გახსნის შემდეგ ქვეყნის პირველი პირი თავისუფლების მოედანზე შადრევანის გახსნას დაესწრო, სადაც ხალხი სპეციალური სიებით შეიყვანეს. სიებში კი ძირითადად საჯარო მოხელეები, სკოლებისა და ბაღების პედაგოგები იყვნენ. იგითი მოქალაქეები, რომლებსაც ცერემონიალზე დასწრება უნდოდათ, ბარიერებს მიღმა აღმოჩნდნენ. ტერიტორიაზე არც პრესის წარმომადგენლები არ დაუშვეს. დახურულ შეხვედრაზე მყოფებს პრეზიდენტმა რუსთავში მართველი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი მამუკა ჩიქოვანი წარუდგინა. დღეს დავიწყეთ ისტორიული საქმე. თბილის რუსთავის ავტობანის მშენებლობა, რომელიც დამთავრდება უახლოეს თვეებში. ჩვენ ჩავალთ თბილისის ცენტრში რუსთავის გასასვლელიდან ზუსტად 7 წუთში, ჩემო მეგობრებო. ხო მაგარია. მე მაქვს პრივილეგია, რომ წარგიდგინო თქვენი მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი ჩიქოვანი, მამუკა. ის არის რუსთაველი, მშობლებით, მეუღლით და ძალიან მაგარი კაცია. აბა მამუკა, შენიცი. ამის თქმა მინდოდა თქვენთვის დიდი მადლობა, რომ მომძანდით და მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ. ადრილი აღარ არის ხართ. ჩვენ ნახეთ. აი დაელოდეთ ყველა მოქალაქე შემდეგ და შეეკითხეთ თუნიმე სიაში იყო ან სიით შევიდა ვინმე. ნახეთ ეს სიები და სიის მიხედვით. არავითარი სი არ არსებობდა, არავითარი სი. კი, სიები. ვიზარაცაა სიები და პირადობები. სიებში არა ვარ და იმიტომ არ უშვებს.